მოგესალმებით, ეთერშია საინფორმაციო გამოშვება მედიატორე. 31 იანვრის სიახლეებს მე, გვინინა გაგაცნობ ჩვენი საინფორმაციო წყაროებია კორიერე დელა სერა, ელ ჯორნალ მატინო გადაცემის საინფორმაციო მხარდამჭერია გრუპო. ევროპას ლამბრატეს ფილიალი გამოშვებას იტალიის სიახლეებით ვიწყებთ. რა იცვლება 10 თებერვლიდან? ძალში რჩება პირბადეების გამოყენება როგორც დახურულა სახღია სივრცეში მხოლოდ 10 თებერვლამდე. 10 თებერვლიდან გაიხსნება ღამის კლუბები, ცხვალიდან ამოქმედება სხვა ზომებით, მწვანე საშუალებებსა და მაღაზიებში შესასვლელად. ჯარიმები 50 წელზე ზევით არავაქცინირებულ ადამიანებზე. ავტოსაგზაო შემთხვევა, რომელიც კვირას საღამოს მოხდა პორდენონეს პროვინციაში, ორი ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. საავადმყოფოში არიან გადაყვანილი ორი ბავშვის შემოთა მდგომარეობა კრიტიკულია. 71 წლის ბულგარელი, რომელიც მთხრობა მდგომარეობაში მართავდა Range Rover-ს, პორდენონეს მკვიდრი აღმოჩნდა. ის ჯერ წინ მიმავალ Fiat 5-ს შეეჯახა, რომელშიც დაღუპულთა მშობლები ისხდნენ, მერე Fiat Panda შეეჯახა, რასაც მოჰყვა მსხვერპლი. ამ საშინელი ინციდენტის შემდეგ დამნაშავე მინდვრებში მიმავალ ცდილობდა, თუმცა მისი დაკავება არ გართულებია პოლიციას, ის ნასვამ მდგომარეობაში აღმოჩნდა. სკოლაში მიღებული დაბალი ქულის გამო მუხლებით ნიგვზის დამსხრობებზე და წინააღმდეგობის გაწევის შემთხვევის ფიზიკური ძალადობა. დაპატიმრებულია მამინაცვალი სასამართლო 17 თებერვალს შედგება. სასამართლოს დარბაზში თავი იმართლა რუმინელმა მამინაცვალმა. ის ამტკიცებდა, რომ 9 წლის გოგონამ ყველაფერი გამოიგონა, რომ მსგავსი ფორმის სასჯელები მის ბავშვობაში, ანუ კომუნიზმისა და ჩაუშესკოს დროს იყო. თუმცა ბავშვის სხეულზე ნანახი დაზიანებები არ ტყუია. გადაწყვეტილი ცხვირი 21 სანტიმეტრი სიგრძის დაზიანებები მკლავებზე, სხვა დაზიანებები მხრებზე, წვივებზე, ბარძაყებზე, დონდულებზე, მკერდის ძვალზე, მუხლებზე და ზურგის ქვემოთ თავისთავად საუბრობენ რეალობაზე. ვიდრე მამინაცვალი თავის დაცვას ცდილობს და ამტკიცებს, რომ გოგონა სკოლაში წაიქცა და თვითონ არაფერს შუაშია, დედა მხოლოდ პატარა შვილის დაინტერესებას გამოხატავს და არადარდებს უფროსი ქალიშვილის მდგომარეობა. იმ ქართველ ემიგრანტთა საყურადღებოდ, ვისაც გრინ პასი არ გააჩნია, თუმცა აქვს გადაადგილების აუცილებლობა, საქართველოს ემიგრანტთა ასოციაციის ადმინისტრატორი ლევან სიმონიშვილი ავრცელებს მსგავს განცხადებას. თუ დაგჭირდებათ იტალიაში ან ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში წაგზავნება, აუცილებლად დაუკავშირდით გამოცდილთა სანდო კომპანია მწვანე ავიაციას. მწვანე ავიაციის გამოცდილი ჯგუფი დაგეხმარებათ ყველა საბუთის მოწესრიგებაში და თქვენი გზა იქნება სანდო, გარანტირებული და მშვიდი. რაცა მთავარია, თუ აცრა არ გაქვთ და მხოლოდ PCR ტესტით გსურთ ევროპაში წასვლა, ამ საკითხშიც გქონდეთ ჩვენი იმედი, ჩვენთვის შეუძლებელი არაფერია. იტალიის პრეზიდენტად მეორე ვადით კლავს სერჯიო მატარელა არჩიეს. სანდრო პერტინის შემდეგ ყველაზე მეტი 759 ხმით არჩიეს სერჯიო მატარელა. მისი პირველი სიტყვებია: ჯანდაცვისა და ეკონომიკის სისტემაში არის მძიმე გადაუდებელი მდგომარეობა, რომელიც განსაკუთრებულ პასუხისმგებლობის გრძნობას მოითხოვს და რაც უნდა აჭარბებდეს პირად პერსპექტივებს. ფიცის დადების ცერემონიალი შედგება 3 თებერვალს 15 საათზე და 30 წუთზე. პრემიერ-მინისტრი დრაგი მადლობას უხდის პრეზიდენტს. მადლობა მატარელას, ეს წინვალი ამბავი იტალიელებისთვის. მილანში World Expo-ს მიტოვებული ტერიტორია ტექნოლოგიური ცენტრი გახდება 6 წლის შემდეგ, რაც მილანის Expo-ს კარის სტუმრებისთვის დაიხურა, ფართო საგამოფენო სივრცეები ახალი ფუნქციით დაიკვირდება. იტალიის ფინანსური ცენტრი სილიკონის ველიდან იღებს მაგალითს, რათა ვატიკანზე ორჯერ დიდი ტერიტორია მდგრად პოსტპანდემიურ ტექნოლოგიურ ცენტრად გარდაქმნას. 4.5 მილიარდი ევროს ღირებულების პროექტი მოიცავს კვლევით ლაბორატორიებს, სტარტაპებსა და სამეცნიერო კამპუსს, ადგილზე მოეწყობა 60,000 ადამიანზე გათვლილი საცხოვრებელი და სამუშაო სივრცეები, მათ შორის შესაძლებელი გახდება 3000 სტუდენტის განთავსება მწვანე ურბანული დაგეგმარებისთვის ტერიტორიას, სრულად განახლებადი ენერგიით ფუნქციონირებს და თავისუფალი იქნება მანქანების მოძრაობისგან. წვდომა უზრუნველყოფილი იქნება ჩქაროსნული რკინიგზით და მილანის საზოგადოებრივი ტრანსპორტის სისტემით. ნარჩენების შეზღუდვის მიზნით ზოგიერთი ძველი პავილიონი გარემონტდება, ხოლო მასალა 98%-ით გადამუშავდება. გადაცხადეთ, უცხოეთის სიახლეებს მკვლევარებმა ხანგრძლივი კოვიდის მქონე პაციენტების ნაწილის ფილტვებში ანომალიები აღმოაჩინეს. მათ აღენიშნებათ ქოშინი და სუნთქვის პრობლემები. ქსლენის მკვლევა იყენებს ქსენონს, უსუნო, უფერო, უგემოვნო და ქიმიურად არარეაქტიულ გაზს, რათა გამოიკვლიოს ფილტვების შესაძლო დაზიანება პაციენტებში, რომლებსაც არ დასჭირდათ ჰოსპიტალიზაცია, მაგრამ სიმპტომები გამოჯამთელების შემდეგაც აქვთ. კვლევის თავდაპირველი შედეგების თანახმად, ხანგრძლივი კოვიდის პაციენტებში მნიშვნელოვნად ფერხდება აირის გადატანა ფილტვებიდან სისხლში.
ჩვენი ინფორმატორი თურქეთიდან ბერიკო ჭიჭიაშვილი ჩელიკი ქვეყანაში განვითარებულ სიახლეებს გვაწვდის. თურქეთის რესპუბლიკის მთავრობამ საქართველოს თავდაცვის ძალებს სხვადასხვა სახის სპეციალური ტექნიკა გადასცა, ინფორმაციას თავდაცვის სამინისტრო აცხადებს. უწყების ცნობით საუბარია 11 ერთეულ ლოჯისტიკური დანიშნულების მანქანაზე, 2 ერთეულ მიკროავტობუსზე, 2 ერთეულ ტრაქტორსა და სხვადასხვა ტექნიკურ საშუალებაზე. სამინისტროს თანახმად ტექნიკის გადაცემა, რომელიც მარნეულის აეროდრომის მატერიალურ ტექნიკური და თავდაცვის ძალების ლოჯისტიკური შესაძლებლობების გაუმჯობესებას ემსახურება საქართველოსა და თურქეთ შორის ხელმოწერილი სამხედრო ფინანსური თანამშრომლობის შეთანხმების მფარველებში განხორციელდა. ტექნიკის გადაცემის ცერემონია ორხევის სატრანსპორტო ბაზაზე გაიმართა და იქვე მოეწერა ხელი მიღება ჩაბარების აქტებს. 2022 წლის 27 იანვარს ნიუ-იორკის დღესასწაულზე ყოველ უწმინდესი მსოფლიო პატრიარქი ბართლომეოსი ესტუმრა ქართულ სამრევლოს ედერ ნეკაპის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში. გადაიხადეს წმინდა ნინოს საველებელი პარაკლისი, რომელსაც ადგილობრივ მრევლთან ერთად საპატიო სტუმრებიც ესწრებოდნენ, მათ შორის რომის კათოლიკე ეკლესიის წარმომადგენელი სტამბოლში მეუფე მასიმილიანო, ბურსელი მიტროპოლიტი მეუფე იოაკიმე, ქალაქ სტამბოლში საქართველოს გენერალური კონსული ინგა კიკვაძე, ბარხონი ლაკიბინგას სტამბოლის მერის წარმომადგენელი ფატმა იაბუზი და სტამბოლში მოღვაწე რამდენიმე სასულიერო პირი. პატრიარქმა სიტყვით მომართა მრავალს დაულოცა ისინი და ხაზი გაუსვა წმინდა ნინოსა და წმინდა გიორგის მნიშვნელობას, როგორც კონსტანტინოპოლისთვის, ასევე საქართველოსთვის და მრავალს დაურიგა წმინდა ნინოს ხატები. ვაგრძელებთ უცხოეთის სიახლეებს. ჰუმანიტარული კრიზისის გამო ავღანელებს საკუთარი ორგანოების გაყიდვა უწევთ. თალიბანის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ქვეყანა მილიარდობით დოლარის ღირებულების საერთაშორისო დახმარება დაკარგა. ამას დაემატა გვალვა და მწირი მოსავალი ქალაქ ჰერათში ავღანელები თირკმლის გასაყიდად კლინიკასთან რიგში დგანა. ადამიანის თირკმლის ფასი ადრე 2000 დოლარი იყო, თუმცა დონორების რაოდენობის დის გამო ღირებულება 1500 დოლარამდე შემცირდა. ავღანეთის 38 მილიონიანი მოსახლეობის 90% საერთაშორისო დახმარებაზეა დამოკიდებული. გაეროს ცნობით, ავღანელების დასახმარებლად 5 მილიარდი დოლარის შეგროვება საჭირო. გადმოვინაცვლოთ საქართველოში ომიკრონის აფეთქება. საქართველოში ეპიდემიოლოგების საგანგაშო შედეგს პროგნოზირებენ. ინფიცირების რეკორდული მაჩვენებლების მიუხედავად კორონავირუსის რისკების მიმართ დამოკიდებულება იცვლება. ბოლო 24 საათში ქვეყანაში კორონავირუსის 17265 ახალი შემთხვევა დადასტურდა და 34 ადამიანი გარდაიცვალა. კეთდება ასეთი განმარტება, რომ გარდაცვალების შემთხვევები ძირითადად დელტა შტამის გართულებულ შემთხვევებს უკავშირდება, ხოლო ახალი შტამი ომიკრონი, რომელიც ახლა დომინირებს, უმეტეს შემთხვევებში მსუბუქად მიმდინარეობს და ის ინფიცირებულებს კლინიკებში მოხვედრის გარეშე გადააქვთ. ვინაში, სადაც 5 ადამიანი გარდაცვლილი იპოვა, ექსპერტის ზაგმიან ღამით დასრულდა. რა განიხილება ტრაგედიის მთავარ მიზეზად? გზაში მომხდარი უბედური შემთხვევის მთავარ მიზეზად, რამაც ერთი ოჯახის 5 წევრი იმსხვერპლა ბინაში გაზის ნამწვის დაგროვება განიხილება. სავარაუდოდ პირველადი დათვალიერებით რა ვერსიაც იყო გუშინ, იგივე ვერსია დარჩა და ეს ვერსია გაამყარა შუსისის ექსპერტის დათვალიერებამაც, რაც დროში გაიწელა. მაგრამ გვიან ღამით დამთავრდა ეს ოჯახი, ხდებოდა გასკვირის ხუმრით, რომლის გათბობა სასტიკად აკრძალულია. შესაბამისად, ამან გამოიწვია ცელს დიდი რაოდენობით დაგროვება, რამაც უბედური შემთხვევა გამოიწვია, აცხადებს თბილისი ენერგიის ტექნიკური დირექტორის მოადგილე გიორგი ლაფსოიძე. ომბუდსმენმა ევოლუშენ ჯორჯიაში სექსუალური შეუწყვილების ფაქტი დაადგინა. სახალხო დამცველმა შრომის ინსპექციის სამსახურის მიმართვის შემდეგ შეისწავლა ევოლუშენ ჯორჯიაში შრომით ურთიერთობაში სექსუალური შევიწროების შესაძლო შემთხვევა და დაადგინა, რომ ადგილი ჰქონდა დასაქმებული შევიწროების ფაქტს. ომბუდსმენის დასკვნით, კომპანიაში ერთ-ერთი დასაქმებულის მიმართ, რომელიც ევოლუშენ ჯორჯიაში 2 წელია მუშაობს, ადგილი ჰქონდა კოლეგისგან არასასურველ სექსუალური ხასიათის ვერბალურ ქცევას. თბილისის მოსახლეობა 2022 წლის იანვარში დასუფთავების გადასახადის ორ ფუთერს მიიღებს. ამის შესახებ ინფორმაცია წინ წრება თბილისის მერიამ გაავრცელა. მერია განმარტავს, რომ პირველ ფუთერში ასახული იქნება წინა თვის 2021 წლის დეკემბრის დავალიანება, მეორეში კი 2022 წლის იანვრის. მუნიციპალიტეტში აცხადებენ, რომ ორ ფუთერს მოსახლეობა ეჯერადად მიიღებს და მიზეზი ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი კომისიის გადაწყვეტილებაა.
რესტორნების მეპატრონეები მიიჩნევენ, რომ მწვანე პასპორტი ფუნქციას ვერ ასრულებს და მისი გაუქმების მოთხოვნით გამოდიან ამის შესახებ საქართველოს რესტორატორთა ასოციაციის დამფუძნებელმა შოთა ბურჯანაძემ. მედიაცენტრმ თავში ისაუბრა, მისი განმარტებით დღეს ეპიდემიური მდგომარეობა თვითმართვის რეჟიმზეა და ამ პირობებში მხოლოდ რესტორნებისთვის მწვანე პასპორტის სახით შეზღუდვების მოქმედება სფეროს და ქვეყნის ეკონომიკას მნიშვნელოვნად აზარალებს. შოთა ბურჯანაძის თქმით, პატაინაძე და ამიდან გამყარდზე პანდემია საერთოდ ვერ მართავენ და გადაწყვეტილებები, რომლების დღეისთვის არის მიღებული, აბსურდულია. გამოშვების დასასრულს გაგაცნობთ პირველი თებერვლის ამინდის პროგნოზს, ხოლო იტალიის ტერიტორიაზე შედარებით თბილი ამინდია მოსალოდნელი. ბარში ცვალებადი მოღრუბლობა, ჰაერის ტემპერატურა გათვება -5 გრადუსიდან და მაქსიმალურ ტემპერატურას 11 გრადუსს მიაღწევს. ფლორენციაში მზეა ტემპერატურა, შეადგენს 2-დან 11 გრადუსს. მილანში მინიმალური ტემპერატურა -1 გრადუსია, ხოლო მაქსიმალური 9 გრადუსი. სინოპტიკოსები მზიან ამინს პროგნოზირებენ. რომსა და ნეაპოლში მზეა ტემპერატურა, იმერყავს 4 გრადუსიდან 12 გრადუსამდე. კატანძაროში ცვალებადი მოღრუბლობა, ელოდებიან ნალექს წვიმის სახით. ტემპერატურა შეადგენს 3-დან 8 გრადუსს. ამით საინფორმაციო გამოშვება ამოიწურა ამ და სხვა სიახლეებს გაგაცნობთ ხვალ მერანიტების პირდაპირ ეთერში. დროებით.